დაფიქრდი. Უცხოეთში გამგზავრებამდე შეამოწმეთ კომპანიის სანდოობა. Არ მოაწერო ხელი საეჭვო კონტრაქტს. Გააცანით კონტრაქტი ხელმოწერამდე იურისტს. Არალეგალური მგზავრობა და მუშაობა საფრთხის შემცველია. Ვიზა გაიცემა მხოლოდ საკონსულოში, თქვენი თანდასწრებით. Nu წახვალ სანდო ინფორმაციის გარეშე. Დატოვეთ საკონტაქტო ინფორმაცია თქვენთან დასაკავშირებლად. Არენდო საეჭვო შემოთავაზებებს. Nu მისცემ სხვა შესაძლებლობას, არაკანონიერად გამოიყენოს შენი შრომა. Იმუშავე ლეგალურად. Უფასო იურიდიული დახმარებისთვის მიმართეთ საიას შემდეგ ნომერზე 299 507.